ჩემთვის უფრო პრიორიტეტი არის მცირე სამეგობრო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უფრო დიდ დროს ატარებ მეგობრებთან, უფრო მეტი დრო გაქვს მათთან შესახვედრად, ასევე უზიარებ ყველა იმ პრობლემას, რაც შენში არის და არანაირი წინაღობა არ გაქვს იმის შესახებ, რომ ან ვერენდო, ან რაღაცა ისეთი მოხდეს. ჩემი აზრით, პატარა სამეგობრო წრე ჯობია, რადგან უფრო ახლოს ხართ ერთმანეთში და შეგიძლიათ ისეთი საკითხები განიხილოთ. ეს არის დამოკიდებული თვითონ ინდივიდზე, რადგან ზოგისთვის ეს ოჯახი არის და ზოგისთვის უბრალოდ მოვალეობის მოხდა. ჩემი აზრით, ოჯახის ნაწილად ითვლება, რადგან ნახევარზე მეტ დღეს ვატარებთ სკოლაში. სკოლა ორივე არის, ვალდებულება არის სწავლის მხრივ, რომ მიიღო განათლება და ოჯახი არის იმ მხრივ, რომ იძენ მეგობრებს, ურთიერთობებში შედიხარ და ხარ გახსნილი ყველასთან. ამ შემთხვევაში ჩემთვის სკოლა უფრო ოჯახი არის, იმიტომ რომ ოჯახში თუ არ არის ურთიერთობები და ერთად ახლოს ყოფნა, სწავლასაც ვერ მიხედავ კარგად. დღევანდელი სწავლის დონეს თუ გადავხედავთ საქართველოში, უფრო უცხოეთში სწავლა ჯობია, ვიდრე საქართველოში. ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ საზღვარგარეთ სწავლა ჯობია, მაგრამ თუ დავფიქრდებით, ამ ყველაფერს აქვს თავის პლუსი და მინუსიც. საზღვარგარეთ სწავლა მოითხოვს უფრო მეტ შრომას, მაგრამ ამ შემთხვევაში გაქვს უფრო მეტი შესაძლებლობები, რომ განვითარდე უფრო კარგი მხრივ. საქართველოს ერთადერთი ცუდი მხარე ის აქვს, რომ გიწევს სამსახურის და სწავლის ერთად შეთავსება, რაც ძალიან ძნელია. ჩემთვის მისაბაძი ადამიანები არიან ისინი, ვინც ცდილობს, რომ ახალგაზრდების განვითარებაში წვლილი შეიტანოს. რა თქმა უნდა, ყველაფერს პატიება არ შემიძლია. როდესაც ადამიანს ახლოს იცნობ და ის შენს ახლოს გიცნობს, ამ შემთხვევაში მან ისეთი შეცდომები არ უნდა დაუშვას განზრახ, რაც მე გულს მატკენს და თუ ეს შეცდომა იყო დაუფიქრებლად დაშვებული, ამ შემთხვევაში დაფიქრება შეიძლება პატიებაზე, მაგრამ თუ ესე გაგრძელდა, რომ სულ რაღაცა მაწყენოს, ამ შემთხვევაში არა. მე არ შემიძლია მეგობრისთვის ყველაფრის პატიება, რადგან არის რაღაც დაწესებული ხაზები, რასაც არ უნდა გადაცდეს და თავი უნდა შეიკავოს. უფლება არის, როდესაც შეგიძლია შენი აზრი დააფიქსირო, ისე რომ ბარიერები არ შეგექმნას წინ და არ გეშინოდეს შენი აზრის დაფიქსირების. ჩემთვის ნამდვილი თავისუფლება არის. ჩემთვის ნამდვილი თავისუფლება არის, მართლა არ ვიცი რა არის ჩემთვის თავისუფლება. მართლა არ ვიცი. ჩემთვის თავისუფლება არის მეგობრებთან ერთად დროის გატარება, საკუთარი თავის განვითარება და როცა აზრის დაფიქსირება შეგიძლია ისე, რომ არავინ არ გაგაკრიტიკოს.